საქართველოში იწარმოება ყველანაირი საერთაშორისო ბრენდებს რა აკრედიტაციაც აქვს, იგივე აკრედიტაცია აქვს, პატარა, მაგრამ ყველანაირად აკრედიტებულია ჩვენი საწარმო. 9 წლის წინ როდესაც დავიწყეთ ეს საქმე, იტალიიდან ჩამოვიტანეთ ჩვენი პირველი კაკაოს კარაქი და იტალიიდან ჩამოტანილი კაკაოს კარაქით დაიწყო ყველაფერი. ბრენდი კიდევ უფრო დიდი ხნის ისტორიას ჰარავს თავისი ბექგრაუნდით, ბოდიშ ვიხდი რომ გამოვიყენებ ინგლისურ სიტყვას. ჩემი დიდი ბებია კუკლა იყო, ქალი, კოსმეტოლოგი, რომელიც კუკლას ეძახდნენ ბოდიშიც ამ სიტყვაზეც, მაგრამ ნუ სახელია, ჩათვალეთ, იმიტომ რომ თოჯინასავით ლამაზი კანი ქონდა 88 წლის ასაკშიც ისე წავიდა ამ ქვეყნიდან, რომ ერთი ნაოჭიც კი არ ქონდა. მანაც ჩემნაირად მეც ახლა ინგლისურიდან ვთარგმნი, რასაც ვსწავლობ, მუდმივ სწავლის პროცესში ვარ და სხვანაირად არ არსებობს, რასაც ვსწავლობ ქართულადაც ვთარგმნით. ისიც ასე იყო, დაიწყო თარგმნა ლათინურიდან რეცეპტების და მერე თვითონ ქმნიდა ოღონდ გართობის მიზნით. ქონდა ვარდები, ცხოვრობდა საბურთალოზე და ქონდა ძალიან დიდი ბაღი, კი, და სულ ვარდის ეთერზეთი სურნელი რეალებდა მის გარშემო და თვითონ ქმნიდა ამ ფორმულებს. ისტორია და მე ვფიქრობ, რომ არსებობს გენეტიკა და გენეტიკური კავშირი და სწორედ აქედან წამოვიდა ის, რომ ჩვენ ვიცოდით, რომ კაკაოს კარაქი, მე პირადად ვიცოდი, რომ ძალიან კარგი იყო, იმიტომ რომ დედა ჩემს ასწავლა კიდევ, თინათინია ისიც მისი სახელის გამგრძელებელი, თინა ჭანკოტაძე, კუკლა იგივე, თინათინი დედა ჩემია და მას ასწავლა და დედა ჩემიც ასევე სახლში გართობის და ესე სამეგობრო ჭრილში ამზადებდა ხოლმე კოსმეტიკას. კაკაოს კარაქი უკვე ჩემთვის ცნობილი რაღაც იყო. მაშინ როდესაც იტალიაში ვიმყოფებოდით, მე და ჩემი მეუღლე იტალიელი მეგობრები გვყვანენ, გაგვიმართლა კომბოსტბაზე ცხოვრობენ, იახტით სეირნობთ, აქეთ იქით. უცბად ამათმა კაკაოს კარაქი ამოიღეს. ამოიღეს და 15 წუთში ისეთი რუჯი მივიღეთ, ზუსტად ზაფხულზე ვსაუბრობთ, სეზონი ზაფხულის არის, ისეთი რუჯი მივიღეთ, რომ რა გითხრა. პირველი კარაქი სწორედ აქ გადავწყვეტეთ, რომ ჩამოგვეტანა იტალიიდან, არაფერი არ ვიცოდით, არც ISO, არც GMP, აბსოლუტურად არაფერი და დღეს უკვე ყველანაირი სტანდარტი გვაქვს დანერგილი 10 წლის თავზე და იწარმოება საქართველოში. აი ეს არის მთავარი დეტალი, საქართველოში იწარმოება ყველანაირი საერთაშორისო ბრენდებს რა აკრედიტაციაც აქვს, იგივე აკრედიტაცია აქვს, პატარა, მაგრამ ყველანაირად აკრედიტებულია ჩვენი საწარმო. ამიტომაც არის, რომ ერთი წასმით გიყვარდება და ერთი წასმით ხედავ ამ ყველაფრის შედეგს. სლოგანი არის ჩვენი, მომხმარებლებმა მოგვაფიქრებინეს თავისი გადმოსახედიდან ერთი წასმით შეყვარება. კი, ნამდვილად ეგრეა.